ეს სალომეა. მალე დაბადების დღე აქვს და უნდა წვეულება მოაწყოს, მაგრამ არ იცის სად. და უკვე ძებნითაც დაიღალა. აი რა განსხვავებაა ეხლა ამ მათ ობიექტს შორის? ყველას უწერია რომ გემრიელი კერძები და მყუდრო ინტერიერი აქვთ. თუმცა ყველან შორს არის, ან ძვირია. თუნდაც ჩემი ძაღლის წაყვანა არ შემიძლია. სალომემ ჯერ კიდევ არ იცის, რომ არსებობს სივრცე. რა სივრცე? ახალი სტარტაპი, რომელიც რამდენიმე წამში ზუსტად შენ ბიუჯეტზე და სურვილებზე მორგებულ ობიექტს მოგაძებნინებს. და მე რამდენს ვიხდი? აი ეგაა ყველაზე მაგარი ნაწილი. როგორც მომხმარებელი არაფერს. მხოლოდ ობიექტები იხდიან თვიულ subscriptions-ს. და აი ყველა კრიტერიუმით შემიძლია მოვძებნო ობიექტი? ისიც აი Google-ში როგორ ვნახავდი? კი. მოდი თვითონ სცადე. ზუსტად რას ეძებ? კარგი, აბა მე მინდა ვაკეში, ასე 5-6 კაცზე ვეგანული მენიუ რომ იყოს და თან ძაღლიც რომ წავიყვანო. ნახე, ზუსტად 10 წამი დაგჭირდა. ესე იგი შენ საპატიჟებული ხარ.